ტიტო სამხარაძის ამ პოსტზე გამახსენდა მე ბებია ილიკო და ილარიონში ეს რო არის. უგრძნია ბაღანას, უგრძნია. ნახეთ რას წერს, რომ ესე იგი 4 ოქტომბერსო რო იკრიბებაო ხალხი 100 000-ობით ადამიანი შეიკრიბებაო და უკვე ეშინიათ და მუხლები რო ეკვეთებათ, თქვა ამბობენ რომ აიო ჩვენო მაგათ ნახეთ როგორ დაუპირისპირდებითო, ჩვენ ნახეთ მაგას ჭკუას როგორ ვასწრებთო, ქართულ ხალხს ემუქრებიან, მათ შორის ფიზიკურად, ანუ იმის იმედი კი აღარა აქვთ, რომ ძალოვანი უწყებები, გედედე, აქამდე ხო ესე იყვნენ, რომ აი ძალოვნები აგე სახელმწიფო, აგე ეს რა ქვია გედედე, იციან რომ ჩამორღვეულია, ჩამოშლილია და არავინ მათ დაცვას არ აპირებს და მათ გამო ასე ვთქვათ, ეს ძალოვანი უწყებები შარში არ გაყოფენ თავს პირდაპირი მნიშვნელობით. და კი შარია, როცა მათ დანაშაულის ჩადენას აიძულებენ და ახლა დიტო აანონსებს, რომ იცით რა, ყველას გაგლახავთ და მოუწოდებს ეგრეთ წოდებულ ტენდერშიკებს, საკრებულოს თავმჯდომარეებს მოადგილეს, რომ თქვენ უნდა ჩაგაცვათ ძმებო ნიღბები, ჩვენ უნდა დავიცვათ ჩვენი ფული, ჩვენი კორუფციით ნაშოვნი, აბა ეხა სულ ძალოვნები ხომ არ იდგებიან წინა ხაზზე, როდემდე უნდა შეგინახონ ამათმა და ემუქრება ხალხს. ხვდებით ხო, როგორი შეშინებულები, როგორი ჩამოშლილები არიან. შესაბამისად, უფლება არ გვაქვს, რომ აბსოლუტურად მშვიდობიანად კანონის ფარგლებში ამ ხალხს პასუხი არ გავცეთ და პასუხი იქნება ჩვენი სიმრავლე. 4 ოქტომბერს ქუდზე კაცი უნდა გამოვიდეთ. და აი ამ შეშინებულ ადამიანებს, რომელიც პოსტში იკითხება, ხო? წერს რომ აი ხა ამას ვიზამთ, იმას ვიზამთ. უნდა.